სუფთა ენერგიის პროგრამა საქართველო ამერიკის განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით განახორციელებს. პროექტის მიზანი კლიმატის ცვლილებებზე ზემოქმედების შერბილება და ბუნებრივი რესურსების ეფექტური მართვა. ამ მიმართულებით ეროვნული სტრატეგიის შემუშავების საკითხებზე მხარეებმა სამუშაო შეხვედრაზე იმსჯელეს. პროექტს აქვს ორი საკმაოდ საინტერესო კომპონენტი. ერთ-ერთი გახლავთ მწვანე შენობების ნებაყოფლობითი სერტიფიცირების სისტემის შემოღება. მეორე კომპონენტი არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მუნიციპალიტეტების დახმარება სწორედ ემისიების განსაზღვრაში და მათ შემცირებაში. ბუნებრივია ეს მოიცავს ენერგეტიკის თემასაც, იმიტომ რომ დაბალემისიებიანი ერთ-ერთი გენერატორი ემისიებისა ამ შემთხვევაში არის ენერგეტიკის დარგიც და ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ამ პროექტის ფარგლებში გამოიკვეთოს ის ღონისძიებები, ის ქმედებები, რაც მერე უკვე ბაზისად იქნება სამოქმედო გეგმისა თვითონ ენერგეტიკის მიმართულებაში ბაზისად იქნება აღებული. ეს მიმართულება საკმაოდ ახალი არის და მე ვარ მოხარული, რომ ამერიკის მთავრობამ ამ შემთხვევაში გამოყო რესურსი.